აი მოდით დღეს მოგიყვებით ამბავს ერთ კაცზე, გიორგიზე, რომლისთვისაც იცით, სინდისი და სამართალი ყველაფერზე მაღლა იდგა. იმდენად მაღლა, რომ მთელი სოფელი ერთ კითხვას სვამდა. დიახ, ზუსტად ეს კითხვა დასდევდა მას სულთან. რადგან გიორგის ხასიათი, რბილად რომ თქვათ, ძალიან რთული იყო. შეუვალი, მტკიცე და სიმართლე გითხრათ, ბევრისთვის საკმაოდ საკამათოც. ხო და რა იყო ახლა ამ გიორგის განსაკუთრებულობა? მას ჰქონდა რაღაც შინაგანი ძალა, ან სინდისი, რომელიც უბრალოდ არ აძლევდა მოსვენების საშუალებას, როცა უსამართლობას ხედავდა. და სულიერთია, ეს უსამართლობა დიდი იყო თუ პატარა, მას ეხებოდა თუ სრულიად სხვას, უბრალოდ ვერ იტანდა და მორჩა. წარმოგიდგენიათ ალბათ, რომ ასეთი ხასიათის გამო სოფელში ბევრი ვერ იტანდა. აბა ვის სიამონებს, როცა მის საქმეში ცხვირს ყოფენ არა? მაგრამ გიორგისთვის ეს სულ სხვა რამე იყო. მისთვის ეს იყო პრინციპის ამბავი. ამბობდნენ, ეს შეუვალი ხასიათი დედისგან გამოყვაო და სწორედ ეს თვისება ხშირად ძალიან სახიფათო სიტუაციებში წაგდებდა. და აი ერთ მშვენიერ დღეს, როცა გიორგი ტყეში ჭიგოს საჭრელად იყო გასული, სწორედ ეს მისი ხასიათი გახდა მიზეზი იმისა, რომ ისეთ ამბავში გაეხვა, კინაღამ ციხეს გამოჰკრა ხელი. მოკლედ რა ხდება ტყეში? გიორგი მიდის თავისთვის და რას ხედავს? ერთი მოჯამაგირე წამოწოლილა ხჩის ჩრილში და ტკბილად ძინავს. მის გვერდით კი ურემზე ორი კამეჩია დაბმული. ოღონდ როგორ? ისე სასტიკად, რომ საწყალ ცხოველებს შიმშილისგან ფერდები აქვთ ჩავარდნილი. აი ამ სცენამ უბრალოდ აანთო გიორგის სინდისი. ხო და მივიდა ამ ძინარე კაცთან და იცი თავიდან აგრესიით არ დაუწყია. პირიქით ძალიან წყნარად ადამიანურად მიმართა და უთხრა: "ადე ძმობილო, აუშვე კამეჩები ცოდნ არიან." ბაგამ, აი მოჯამაგირის პასუხი იყო, სრულიად სხვა რამ. მომენტალურად აფეთქდა. შენ რა ჩემი ფეხები გინდა, ვინ ხარ რომ მიბრძანო? და აქ უკვე ცხადი გახდა, რომ ეს საქმე მშვიდად ნამდვილად არ ჩაივლიდა. გიორგი რა თქმა უნდა არ დაცხრა. პირიქით უფრო გაცხარდა. უსაყვედურა სიზარმაცის და სისასტიკის გამო ეკითხებოდა, ქრისტიანი კაცი არ ხარ ამ ცხოველების ცოდვა როგორ არ გწვავსო. მოჯამაგირე კი უფრო და უფრო გამომწვევად იქცეოდა. და ბოლოს სიტყვა საქმედ იქცა. გიორგიმ ხელი ჰკრა, იმან საპასუხოდ დაარტყა და ატყდა ჩხუბი. გიორგი მიარაღებით ძირს დაყარა და ეჭიდა. ისე დააგდო ძირს, როგორც თონეში შოც აკრავენო. ის კაცი წამოდგა, სილა გააცნა და აი მანდ უკვე გიორგი საერთოდ გადაირია და ისე სცემა სანამ შეწყალება არ ითხოვა. აბა რას იზამდა ეს ნაცემი და შერცქვენილი მოჯამაგირე? რა თქმა უნდა, პირდაპირ თავის ბატონთან გაიქცა, რომელიც საკმაოდ გავლენიანი კაცი იყო, ომარაშვილი. მაგრამ იქ მისულმა რა თქმა უნდა სიმართლე კი არ მოყვა, არამედ სულ სხვა ამბავი შეთხზა. ანუ რა მოხდა სინამდვილეში? გიორგი მას კამეჩების წამების გამო დაუპილისპირდა და რა მოყვა მოჯამაგირემ? თითქოს გიორგი ურმის გადატვირთვის გამო დაესხა თავს და რაც მთავარია, მისი ბატონი ომარაშვილი აუგად მოიხსენია. ხედავთ რა ჭკვიანურად მოიქცა, იცოდა რომ ომარაშვილს ცხოველების სულ არ ადარდებდა, მაგრამ საკუთარი ღირსების შელახვას არავის აპატიებდა. ძალიან ეშმაკური ტყუილი იყო, არა? და ამ ტყუილმა რა თქმა უნდა იმუშავა. ომარაშვილი ისე განრისხდა, რომ თავისი მოსამსახურეს ცემეს და შეურაცხყოფყვე, რომ საქმე პირდაპირ სოფლის სასამართლოშიც აიღო, სამართალი უნდა აღსრულდესო, მოითხოვა. და აი, მიიყვანეს გიორგი მოსამართლეების წინ. ეკითხებიან პირდაპირ. მართლას წემე ეს კაცი და გიორგი რას აკეთებს? არც უარყოფს, არც თავს იმართლებს. პირიქით, პირდაპირ პასუხობს. დიახ, მართლავს წემე და მერე იწყებს ახსნას, თუ რატომ გააკეთა ეს. და აი, მისი სიტყვები მოისმინეთ. მაგისთანა ნამუსახტილი კაცისაგან ქვეყანაა დაღუპული. კაცი კაც ვეღარა ჰუნდობია. იმათ საწოდაობამ დამწვა. ხვდებეთ? მისთვის ეს არ იყო უბრალოდ ორი კამეჩის ამბავი. ეს იყო პროტესტი იმ ზოგადი უსინდისობის წინააღმდეგ, რომელიც მისი აზრით ქვეყანას ღუბავდა. და აი მოსამართლეები აღმოჩნდნენ ძალიან რთულ მდგომარეობაში. ერთ მხარეს იყო გიორგის დედის შიში. იცოდნენ, რომ ის ქალი ცას და მიწას შეიერთება და გუბერნატორამდეც კი მივიდოდა. მეორე მხარეს ომარაშვილის ხათრი. გავლენიანი კაცია იქნებ სადილზეც დაპატიჟოს. და მესამე, ყველაზე მთავარი, საკუთარი სინდისი, რადგან გულის სიღრმეში ხომ იცოდნენ, რომ გიორგი მართალი იყო. ნამდვილი დილემაა რა? და სანამ მოსამართლეები ფიქრობდნენ რა ექნათ, მოხდა სრულიად მოულოდნელი რამ. განაჩენი გამოიტანა იმან, ვისგანაც არავინ ელოდა. თავად ომარაშვილი, მომჩივანი, წამოდგა და ალაპარაკდა. და რა თქვა იცით? მიუბრუნდა გიორგის და უთხრა: "ყოჩახ, ბიჭო, მე და ჩემმა ღმერთმა ყოჩახ." მერე კი თავის მოჯამაგირეს მიუბრუნდა და დაამატა: "შენ კი ეგ ცოტაც არის შენთვის და." წარმოგიდგენიათ, სრულიად შემოატრიალა სიტუაცია. გიორგი შეაქო, გაამართლა და საკუთარი კაცი გაკიცხა.
ასე რომ გიორგი რა თქმა უნდა გაამართლეს, მაგრამ ამბავი აქ არ მთავრდება. პირიქით აქედან იწყება მთავარი. ამ შემთხვევის მერე მთელმა სოფელმა დაიწყო ფიქრი. ვინ არის სინამდვილეში ეს გიორგი? გიჟია თუ რაღაც სხვა ძალაა მასში? და დაიწყო საუბრები. ერთნი ამბობდნენ გიჟია ეს კაცი თუ ღვთისაგან მოგზავნილიაო, სხვები ფიქრობდნენ ან ღვთისმადლით რიალებს, ან რაღაც დიდი უბედურებაა მაგის თავსო. ზოგი იხსენებდა მამამისიც ასეთი მოუსვენარი კაცი იყო, მშობლებს გავსო. გაიხსენეს სხვა ამბავიც, ბეჟანიშვილის მოჯამაგირე სილა რომ გააცნა ცხოველებს მძიმე ტვირთით რომ აღჩობდაო, მაგრამ ბოლოს ისევ იმ კითხვას უბრუნდებოდნენ. კარგი, მაგრამ მისი რა საქმე იყო? და აი საბოლოოდ მივიდნენ ერთგვარ დასკვნამდე, რომელიც ერთ-ერთმა ასე ჩამოაყალიბა: დედა ნახე, მამა ნახე, შვილი ისე გამონახეო. მაგათში ან დიდი ცოდოხტრიალებს, ან დიდი მადლი. აქ სხვა ნიშანსყალია. ანუ ხდებოდნენ რომ გიორგი არ იყო უბრალოდ ვიღაც ფიცხი კაცი, მაშინ რაღაც განსაკუთრებული მემკვიდრეობით მიღებული ძალა იყო. და იმის დასტურად თუ საიდან მოდიოდა ეს ძალა, საკმარისია გავიხსენოთ დედამისის რეაქცია. როცა გიორგიმ ყველაფერი მოუყვა, დედამ უბრალოდ ჩაილაპარაკა. და ხე, მაგ ვირთაგვებსაც ზოგჯერ სწორე სამართალის ცოდნიათო. აი აქ უკვე ყველაფერი ნათელია, არა? ზუსტად ჩანს, საიდან ქონდა გიორგის ეს ცეცხლოვანი და უკომპრომისო სინდისი. და აი გიორგის ეს ამბავი საბოლოოდ ერთ ძალიან მნიშვნელოვან კითხვას გვიტოვებს. სამგარაში, სადაც ყველა კომპრომისზე მიდის, რა ფასი აქვს უკომპრომისო სინდისს? და იცით, ეს კითხვა დღეს ჩვენს რთულ დროში ალბათ კიდევ უფრო აქტუალურია, ვიდრე ოდესმე ყოფილა.